Ok, ça me limite. Tu passes au tellement problème de l'époque. Très bien, de très. Tu as chez Moktawazet, ça intéresse au thème. Et ça, je te dis, les gars, on est bis thème. Qui a été isolé, ça a coûté très vite. Thème sople bis. Romelit, tu as dit, Elisa Arsebo, qui n'était pas le code. Pevi me mušaos efa temeze da soplebis projekt problemebis da projektebs ze ecereba tsignebi akhlakhans me tvali gadaovle kogovashvili pata kogovashvili gakhlot imisi mitsisa da soplis temebze zalyan zainteresu nashomebi aqs da me da tsaporadreboa sopeli rogorts eris etnokulturuli da genetikuri kodi es martlats ese ari da ese iqo istoriulat chven თუ არსებობთ ვართ უნდა ითქვას რომ გადავარჩინა ჩვენმა ისტორიულმა გარემო ჩვენმა თემსოფლებმა სადაც ვერ შეაღწია მტერმა და დაცული იყო გარემონ გარედან შემოსევისაგან კავკასიონის ძლიერი დამცავი კედლით და ჩრდილოეთიდან ვერ შემოაღწია ჩვენს რეგიონებში მტერმა და მოდიოდა აღმოსავლეთის ზონიდან უფრო იმ სივრციდან სადაც მეტი იყო მოძრაობის, მეტი იყო გადაადგილების სამხედრო და ცხენთა და ხედათა და ეტლთა, იქიდან მიტევდნენ ჩვენ ინდოევროპელები, იქიდან მიტევდნენ ჩვენ დიდი ურდოები თემურლენგის და შაჰბაზის და ამდენად შაჰბაზმა ბოლოს შეძლო თითქმის მთელი კახეთის დასახლება, აყარა სოფლები და გაასახლა. ჩვენ ვიცით თუ რა სახელები ქვია და რა სახელწოდებები ქვია ფერეიდანის სოფლებს. სრულიად მარტყოფიდან მოყოლებული გარეკახეთი თითქმის აპრილია და იქ გადაასახლა მრავალი ათასი ქართველი და ჩაასახლა ფერეიდანში. თუ გადავხედავთ იქ არც ერთი მთის მთიანეთის სოფელი არ არის აყრილი. რატომ არ არის აყრილი? რატომ არ ქვია მთის სახელები იქ რომელიმე დასახლებებს მათ რეგიონებში, მათ კუთხეებში, ჩვენი ისტორიული მტრების, იმიტომ რომ მათ ვერ შეძლეს იქ შესვლა და დამორჩილება. თემურლენგი პირდაპირ ამბობდა, რომ მე ვერ მივედი საქართველოს კუთხეებში ბოლომდე, ვერ დავიმორჩილე და ემზადებოდა ახალი შემოტევისთვის. ის ფიქრობდა, რომ ჟინვალს გავცდე და შევიდე იქით, ხოლის იღრმეში. ის ვერ გაცდა ჟინვალს და უნდოდა რომ შესულიყო. და მე მინდა გითხრათ, რომ არაგვის ხეობაში კართანასთან არის დავის საფლავთა საფლავები ქვია, ეწოდება და მე მიმაჩნია და ისტორიკოსებიც ჩვენი მთის მკვლევარები ამბობენ, რომ ეს დავის საფლავები არის თემურლენგის დროინდელი მეომრების, იქ ჩახოცილი მეომრების ხოლის ხეობაში საფლავები. იქ არის დავის მითიური სამარხის, არის დავის ქვაც კოპალასთან დამარცხებული დევის და დევების საფლავებიც არის იქ, მაგრამ ძალიან შორი დროა და პრეისტორიული დროა, წარღონი შემდგომი ნოეს ცივილიზაციის ეპოქის დრო არის და ეს სხვა არის. აი ეს აკეთა ჩვენი დროის, ჩვენი მეხსიერების, ამ საუკუნეების ეპოქაში რაც მოხდა, ამ დროს მთიანეთი გადაარჩა. ჩვენ ვიცით, რომ ბახტრიონზე რომ მოხდა დიდი ომი, ბახტრიონზე რომ ჩამოვიდნენ ჩვენი მთიანეთის მეომრები, მათ ესე იგი მთლიანად აყარეს იქ დასახლებული ელი და შაჰბაზის მიერ შემოსახლებული ეს თურქმენი ტომები. გაწმინდეს, მემატიანი ამბობს, რომ ქართველებმა იციან შეწყალება, მაგრამ აი ეს ისეთი მრისხანე შეტევა იყო, რომ დედა ბუდიანად არ დაერდეს არავი. და ახლა იმ რეგიონში, აი სადაც ჩასული არიან მშავლები, ხესურები, თუშები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არც ერთი სხვა ადამიანის გენი და ჯიში არ არსებობს. დაიბრუნეს ისევ და აღიდგინეს ის წართმეული და დაკარგული ტერიტორია. ახლა ამას რატომ ვამბობ? ამას ვამბობ იმიტომ, რომ ჩვენი დღევანდელი მთის და მთის სოფლების პრობლემა, საიდანაც ეს ენერგეტიკა მოდიოდა, ჩვენი გენური კოდი, სამხედრო ენერგია, ჰაერი, წყალი, პური, არსობის, საკვები და ასე შემდეგ. ეს სივრცე არის აყრილი და განდევნილი საკუთარი გარემოდან, ეთნოკულტურული გარემოდან,
და ჩვენ აღარ გვყავს ხალხი იქ და არ გვაქვს სოფელი. ფაქტობრივად არიები. მერტყა დაიფაროს რამე მოხდეს ისეთი რომ ქალაქს და ჭირდეს შველა რაღაცა იქიდან. არ არის ენერგეტიკა და ძალა იქ, არ არის სოციალური ადამიანი რომელიც იქიდან დაიცახ საკუთარ ქვეყანას. და ჩვენ დროში ვერ მოვარეთ მას და ვერ მოახერხეთ რომ აუგვედგინა ის აღდგენებული ყოფილიყო ჩვენ მიერ, გაძლიერებული ყოფილიყო ჩვენი ხელისუფლების მიერ. ვერცერთმა ხელისუფლებამ, აი რაც ჩვენ გამოვიარეთ ახლა ჩვენ მეგობრები და ისაუბრებენ ამაზე, ვერ მოახერხებინეთ და ვერ შეძლო ამ თიანეთის გენიალური ზოლის გადარჩენა და დაცვა. ვერ მოახერხეთ ვერცერთი სოფლის აღდგენა, ვერ მოახერხეთ იქ ყოფთა დამაგრება და მათთვის ხელშეწყობა. უამრავი პროექტი ვარ გაკეთებული. პირადად მე მაქვს რამდენიმე პროექტი დაწერილი, მოწონებულიც. თითქმის მიყვანილი ბოლომდე, მაგრამ როდესაც დადება დრო, რომ დაფინანსებულიყო ესა თუ ის პროექტი და პროგრამა, ესე იგი ყოველთვის შეჩერდა ეს პროცესი. ეს სამწუხარო მოვლენა არის, უნდა გითხრათ. ეხლა ჩვენ თვის კომისიის წევრები ვართ ყველანი, წევრები ვართ, მაგრამ ვართ მოღვაწენი ამ თიანეთის ზონის. არსებობს ეროვნულ აკადემიაში, მეცნიერებათა აკადემიაში თიანეთის კომისია, რომელიც მუშაობს 40 წელს და მეტია. მე პირადად ამ კომისიის წევრი ვარ და სულ მოვლენი მაქვს ჩვენი თიანეთი. ეხლა აქ ჩვენთან ჩვენს გადაცემას ჰქვია ორი მწერალი და ერთი სხვა, მაგრამ ეხლა აქ ორი მწერალი და ერთი სხვა არ არის. ეხლა აქ არის სამივე მწერალი. ის ერთი სხვა ვერ მოვიდა, იმიტომ რომ მან ვერ შეძლო ჩვენ თასაუბარი და ურთიერთობა. ერთი სხვა არ არის ადვილი მოსაპოვებელი, იმიტომ რომ წერილებთან საუბარი უჭირს იმ ერთ სხვას და უჭირს ერთსაც, იმ მთავრობას, ხელისუფლებას. ერთს უნდა ჩვენთან საუბარი, ჩვენი სიტყვის მოსმენა, მაგრამ არის ის ძალა, რომელსაც არ უნდა და არ სურს წერილის სიტყვის მოსმენა. არ იქნება წერილის ნათქვამი სტანდარტული, ტრივიალური, ის უნდა იყოს ახალი და წიმხედი. მოვლენისა და დროის აღქმელი, თუ რა ელოდება ერთს, რა უნდა აკეთოს მან მომავალში და როგორ გადაარჩინოს საკუთარი ერის სულიერი სამყარო, ზნეობრივი და მორალური სივრცე. ეხლა ჩვენ ოცა მთიანეთზე საუბრობთ, თვითონ კანონია შექმნილი არის თვითონ ფონდი, ერთი დაახლოებით 200 მილიონამდე არის დახარჯული თვითონ ფონდი და ყოველ წელიწადს 20 მილიონი არის გამოყოფილი. აი ამ სახსრებით, ამ საკმაოდ დიდი სახსრებით, ჩემს ხედვით და ჩემს ფიქრით, შეხედულებით, თვლი რომ აქედან თვითონ 1 მილიონი წელიწადში ყოფილიყო იმისთვის განკუთვნილი. თუ თვითონ კაცი დაგვებრუნებინა, თვითონ ოჯახში გვენარჩუნებდი და რაჭაში, ფშავში, ესხეთ ჯავახეთში, ჯემოკარგო მთიულეთში, თვითონ ადამიანი თვითონ ოჯახი დაგვებრუნებინა და სოფელი სოფლად გვექცია, ეს იქნებოდა ყველაზე დიდი საქმე. ფოლკლორი ამბობს, რომ სოფელი გინდა ერთი კაციო. არის მეორე ფრაზა: სოფლისა თავსა ვესახლე, სოფელი იყო ჩემს თავსა. არის სხვაც ბევრი ტექსტი ამაზე, მაგრამ ეს არის მთავარი, რომ სოფელისა თავსა ვესახლე და სოფელი იყო ჩემს თავსა. ეს ნიშნავს იმას, რომ სოფელი მაინც აღმატებულია, აღმატებულ ადამიანზეც კი. სოფლის თავსაც ესახლა, ის არის გენიოსი და გენიალური პიროვნებაზე ეთქმული ფოლკლორში. მაგრამ უფრო აღლა და უფრო ზემდგომი იყო თემი და სოფელი. თემი სოფელი განუყრელი იყო, თემში შედიოდა რამდენიმე სოფელი, შეიძლება არ შესულიყო, თემში შედგებოდა რამდენიმე გვარისაგან, ანუ შეიძლება ერთი გვარისაგან. ესე იყო ჩვენი რეგიონები და ჩვენი მთიანეთი, აღმოსავლეთ საქართველოსი, ესე იყო დასავლეთში ძირითადად. ხოდა მათ ჰქონდა საკუთარი მიწისფლობის კულტურა. ეს იყო საკვირველი მოვლენა. ილია ამბობს, რომ დიდხანს ფიქრობდიო დიდი ილია ჭავჭავაძე, თუ რამ გადავარჩინაო. და მივხვდიო, რომ ჩვენ მიწის ხმარების წესმა, მოხმარების წესმა, ამ ერთიანი ნიადაგის თეორია უწოდეს ამას, მერე ილიასეულად იმას გადაარჩინა ქართველი ერი, რომ მიწა არ იყო დანაწევრებული, მიწა არ იყო დამგრეული, ნაწილდებოდა, იყოფოდა, მთლიანდებოდა და ერთ იმაში იყო სისტემაში მოქცეული. ეს სულ ბოლოს შეამჩნია თვით ილია, დიდმა ილიამაც კი.
ჩვენი ზოლში მისა მთლიანად არის თემისაკუთრება. გარედა თემისაზღვარია, შიგნით არის კერძო სათემოფლობელობა. შიგნით კერძო არის, კერძო საკუთრებაც არის, სათემოც არის და ვერავინ ვერავის ვერაფერს ვერ ართმევს. იქ არის ჯულის კანონით დაცული ყველაფერი, შენახული არის დღემდე, დღემდე არის შენახული და ყველა მიცის, რომ ეს ტერიტორია და ის სივრცე თქვათ დამაყარში, თიულეთში, ხევსურეთში, მაგალითად ლიგოპის თემში თუ სხვა თემში, საიდან სადამდე არის მისი. ყავერ მტყავერ და მეტრობით გეტყვიან, რომ ეს არის მისი მიწა. ვერავინ ვერ შედის იმ მიწაზე, აი დღემდე ვერ ახერხებენ. მაგრამ მოხდა სამწუხარო მოვლენა, ის არის, რომ საგან მოგახსენეთ, რომ თემურლენგებმა და შაჰავასებმა ვერ შეძლეს აყრა ჩვენი მთიანეთის და ჩვენმა კომუნისტურმა რეჟიმებმა, რეჟიმმა შეძლო ჩვენი ერის აყრა საკუთარი მიწიდან. იქიდან დაიწყო თქვენი ისით 50-იან წლებში აყარეს ხევსურეთ და დაასახლეს მთლიანად, აბსოლუტურად, არ დარჩა არავინ და დაინგრა ეთნოკულტურა, ტრადიციები, ტრადიციული გარემო და გადაასახლეს იმ რეგიონებში საკმაოდ ისეთი სიცხის და გვალვის, გვალვიან ადგილებში, არხილოს კალოზე, სხვადასხვა ადგილებში ჩაასახლეს, სადაც ეს ჩასახლებული ადამიანები უფროსი თაობიდან სურდა გამოცდნენ. 55 წლამდე ვერავინ ვერ გაუძლოენ გარემო, სადაც არც წყალი იყო, არც ტყე იყო, არაფერი არ იყო, მაგრამ ნუ მაინც დარჩნენ და ვინც დაბრუნდა და გამოიქცა იქიდან, ასე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ დაროჯობდა მილიცია, ჩინვალში ჩაკეტილი იყო კარები, პოლიციი და ასე ვთქვათ, გადადიოდა ხალხი მთებზე, ლოცველი შედიოდა მაინც სალოცავში, ახერხებდა მისვლას და აი ახლა ვინც ძალი და ბოლოს ვინც შემორჩა იქ, ესენი არიან დაბრუნებული ადამიანები. უკან დაბრუნებული ხალხი, რომლებიც აყრილი იყო, წარმოიდგინეთ რა როგორი ამბავია. და დახვდა იქ განადგურებული და განატოვარი ეთნოკულტურული, გეოგრაფიული კიტობრანი გინდა თუ ქონება გინდა თუ ეს საკრალური ნივთები გინდა მეცხვარეების ჯოგებისგან და გადაწული ბაგები, კიდობნები, ეს აოხრებული მთლიანად, ნუ რაც შეძლეს აღადგინეს და ხევსურეთი რო ქვია და კიდე კულტურა რო შენარჩუნებული და რომ არ დაინგრა მთლიანად ეს მორალური სამყარო, ეს შეენარჩუნებინა აი რწმენამ და რაღაცა ეგვარმა იმის ცოდნა თუ როგორ დამოქცეული იყვნენ ამ კრიზისურ მდგომარეობაში, რა უნდა ეკეთებინათ. აი ესეთი ვითარება შეიქმნა სოფელ რაში განხარ არის, რაც ვაბრუნებ რამდენი ჭირსა შეთანხმებული იტყვისამც. ეს სოფელი ფილოსოფიური ასპექტს შეუგედა ნახული, სოფელი მთლიანი ცხოვრება სიოცხლეა ჩვენი, რომელიც დაკავშირებულია იმ სოფელთან, იმ მატერიალურ სოფელთან, რომელსაც ჩვენ უნდა მივხედოთ. ჩვენმა ხელისუფლებამ უნდა მიხედოს და უნდა მოგვცეს იმის საშუალება, რომ წელიწადში, ორ წელიწადში თითო მინი სოფელი მაინც ავადგინოთ. გადარჩენის სხვა გზა არ არსებობს. ჩვენ ვერსად ვერ გავიქცევით, ვერცად ვერ დავიმალებით. მე ბეჭდავდი ახლა ჩემი წერილია და ბეჭდილი ვრცელი წერილია, ერთი 4 გვერდი ასეულ დაშავალში და ამაზე ვსაუბრობ იქნე, რომ როგორ უნდა შევიდეს ბერი საკუთარ ისტორიულ სივრცეში და წიაღში, როგორ უნდა შესახდეს, როგორ უნდა გადარჩეს იქ. სხვანაირად ჩვენ ვერ გადავრჩებით. ქალაქში შეხუთულის მოკში არის ჩარჩენილი, დიდი გარედან და ყოველი მხრიდან არის დიდი შემოტევა ქალაქზე, ზნეობრივი, მორალური დუხს ფაფაპ ერთმანეთში არეული ქვაბი და იხარშება ეს ქალაქი, ახალგაზრდობა იხარშება მორალო სივრცეში და სამყაროში, რომელიც მოხეული გვაქვს გარედან თავზე. ჩვენ არ ვიცით, როდეს ავირიდებთ ამ უმორალო ვითარებას, როგორ გადავრჩებით ეს ჩვენ არ ვიცით ჯერ და მით უფრო რომ ჩვენ წერლობა არ ყავს ხელდასხმული ხელისუფლების მიერ. ყოველ გადაცემაში ვამბობთ ჩვენ ამას, რომ ხელისუფლება თუ წერლობას არ მიხედა, თუ არ აღორძინა, იგი და არ გაუხსნა მას კარი და არ მიცა დიდი ინსტიტუტი, არ შეუქმნა, არ შეუქმნა აკადემია და არსობის, ესე იგი არსებობის წილი არ მიცა, ქვეყანა ვერ გადარჩება. თუ უნდა
ხელის უფლება სახელმწიფოს გადარჩენა, უნდა გადარჩეს მწერლობა, რომელიც გადაარჩენს საკუთარ ერს, როგორ გადარჩა ილია ჭავჭავაძის დროს, ფარნავაზის დროს, რუსთაველის დროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შემოგვიფასებო, ახლა წარმოგიდგენთ ბატონი ჯემალ ტავლიანიძე, წერალი, საზოგადო მოღვაწე, ეთნოგრაფიის გახლავთ, იმიტომ რომ მოვლილი აქვს ყველაფერი და აქვს ჩანაწერი, არის აკადემიის თანამშრომელი და კომისიის წევრიც, აგრეთვე არის რაჭიდან, რაჭის თემის წარმომადგენელია და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ესე იყოს ყოველ კუთხეზე, ყოველ რაღაცნაირად საუბარი ჩვენს მიერ. აგერ გახლავთ, ყავს კიდევ ჩვენი მეგობარი მესხე ჭავახეთიდან, ვისაც მწერალი გახლავთ. მაგრამ ზენი მხანი, კარგი მცოდნე საკუთარი კუთხის, გულშემატკივარი, ისტორიული ჩვენი, სამაყო დანგრეული ისტორიული გარემოსი, რომელიც გვაქვს იქ მესხე ჭავახეთის მხარეზე ჩვენ, იქაც უამრავი სოფელია, უამრავი ნასოფლარია ვიცით ჩვენ, რა გარემოა ვიცით, რა ისტორია არის და ამაზეც ბატონი ზენი მხანი გვეტყვის. ხოდი ჯერ სიტყვას გადავცემ ჯემალ დავლიანიძეს. მადლობთ. ჩემო ბატონო. აბა. მოგესალმებით ჩემო. თავისუფალი ხართ. ბატონო. აი ბატონი გობა ლაპარაკობდა ახლა. ამ ჩვენი მეტურებასა და ეს ახლა ჩვენი ქართველების ბრალია ყველაფერი. ისე კი არის ამაზე ზეწოლა, რა თქმა უნდა, გარედან, რომ ყველაფერი რა ჩვენ თავზე ტრიალებს, ჩვენ დავაბრალოთ ჩვენ თავს და დღეს ჩვენი უმრავლესობა სადაც წახვალ და წამოხვალ, ძირითადად კაც ყველაფერს ვაბრალებ ჩვენ თავს. არა და მტერი ჩვენ არ დაგველება არასოდეს. ისტორიულად ასე იყო და გუშინ და გუშინწინდელი ამბები ძალიან კარგად გვახსოვს. ამიტომ ტრიალებს, რა გვეშველება, სიტყვა რა გვეშველება, სადაც წახვარ წამოხვარ, თუ ჭკუამოსაკით ხაცად ჩაქთვლიან, ყოველთვის გეკითხებიან, რა გვეშველება. ახლა მიწაზე იყო ლაპარაკი. ახლა მიდის ეგეთი პროცესია, სამშობლოდან გადაიხვეწები, სხვა მოვა. შობლიურ მიწას გაყიდი, ნავდათი ყიდიან. მამული არ გინდა, არ გექნება. ეს არის რაღაცა ფორმულასავით, ხო? ჩვენი ქართველთა მდგომარეობა უფრო უარესია, ვიდრე მამას გონია. გაცილები დიდი განსაზრების წინაშე ვიმყოფებით, ვიდრე წინა საუკუნეებში. რადგან საკმაოდ ძლიერად ფერნაცვალ გამზაპრებულ მტერთან აქვს საქმე. იგი იმ ცეცხლით, მახვილით კი არ მოდის, რასთანაც ზოლა ვიცოდით. არამედ ფარისევლურად, სამოთხეს შეპარული ასპექტივით, მოდის ფულით, ხელნაფერებით, დემოკრატიის თანასწორობის, თავისუფლების დროშით, ეგრეთ წოდებული სტრატეგიული პარტნიორობით, არასამთავრობო ორგანიზაციებით, ამა თუ იმ ქვეყნის სახელდებით, აბრაჩამოკიდებული სახლებით, ფონდებით, ინვესტიციებით და თუ ეს არ გაჭრის, მაშინ აწყობენ ნაირფერად რევოლუციებს. სისხლიან სუსისხლოს, კანონიერს, წყალებში, სახალხო აჯანყებას, ეკონომიკურ ბლოკადას, თუ არ წამამუშველა, მაშინ მთელ ერს დაადანაშაულებენ ტერორიზმში და თვითონვე რომ იტყვიან ტანისამოსიანად ყაჩაღები, არა ფარულ გენოციდს მოგეწყობენ, არამედ დედაბუდიანად გაგძლეთენ, როგორც ხშირად ჩავდენიათ დედამიწის სამართულ კუთხეში. ამიტომაც სადღეისოდ გაისმის ყოველი მხრიდან ატომური ომის მუქარა, აშკარულებია გენეტიკურ ბიოლოგიური იარაღსაც, ქმნიან პანდემიების გასაჩენ ბიოლაბორატორიებს, გამოყავთ მომაკვდინებელი ბაქტერია ვირუსები. 90-91 წლებში კანონიერი ეროვნული ხელისუფლების პერიოდში საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ საკმაოდ დიდ ძალიავლად დიდება ქონება შემოგვჭა, მაგრამ ზემოთხსენებული უკვე ფერნაცვალ მტერთა ხროვას არ ეძინა.
მათიცონენ რომ ეროვნული ხელისუფლების მიერ გატარებული ღონისძიებები და იმ დროს უზომოდ საოცარი ოპტიმიზმით გამსჭვალული ქართველობის მეოხებით ქვეყანა წელს მოიმაგრებდა, ფეხზე დადგებოდა და ამ მართლაც სამოთხეს ჩვენს მამულს მის ბარაქიან მიწა-წყალს ხელში ვერ ჩაიგდებდნენ. სამისოდ კი რა იყო მთავარი. რა თქმა უნდა, მათი გეგმა გათვლით უპირველესად სწორედაც ის შემორჩენილი სიმდიდრე უნდა აერთქლებინათ. ფაბრიკა, ქარხნები, მრეწველობა, სოფლის მეურნეობა, ბაღი, ვენახი, მეურნეობები, ფერმები, ჩაის პლანტაციები, საქონელი, ფრინველი და ასე შემდეგ. ამიტომაც ადგილობრივ მოღორებულ ქურდმაცაცებთან გონებადამნელებულ კრიმინალებს სრულგაყიდულ ჩადიმანებს და ურწმუნო ათეისტ, ეგრეთ წოდებულ მსოფლიო მოქალაქეობისთვის განზრდებულ ინტელიგენციას უნდა დაგდომოდნენ, დაეფინანსებინათ, იარაღი ეგუძებინათ ეროვნული ხელისუფლებისთვის, დაეპირისპირებინათ და ერთქმნათ ამ უბედურებისთვის მოვლენა, თბილისის ომი, სახალხო აჯანყება. ასეც მოიხსნენ კანონიერი ხელისუფლება სამხედრო გადატრიალებით დაამხეს და სულ რამდენიმე თვეში ჩაფიქრებულ საწადელს მიაღწიეს, მთლიანად დაიტაცეს და გააქრეს ქართველი ხალხის კუთვნილი უძრავ-მოძრავი და აურასხელი ქონება. როგორც მოგახსენეთ, ყოველივე ჩადენილს კი გასამართლებლად შეთხზეს ტერმინი სამოქალაქო ომი. ამჟამად კი გამოთქმა თბილისის ანუ სამოქალაქო ომი და სამხედრო გადატრიალება გვერდიგვერდად არსებობს. უკანონო სამხედრო საბჭომ და მის მიერ 92 წელს მარტის თვეში ჩამოყვანილმა მამა აბრამის ბატკანმა ეძიკ ევედუარ ჩევარდნაძემ ხელები დაიკაფიცა, ქვეყანა დაამშია და წყვლიანში ჩაძირა. იარაღასხმულმა ბანდიტების თარეშმა მოსახლეობა დააფრთხო, დააშინა და ციხე-კოლონიები პატიმრები დააოსეს. და ეს ყველაფერი კანონიერი ხელისუფლების დამხობასთან ერთად მოხდა. ნათელია, რომ შევარდნაძე, სიგუა, კიტოვანი, იოსელიანი მხოლოდ საკუთარი ბოროტი განზრახვით ანგარებით არ მოქმედებდნენ. მათ ზურგს უკან სულ მცირე სამი სუპერ სახელმწიფო, იგივე წამყვანი იმპერია გახდა ჩასაფრებული: ამერიკის შეერთებული შტატები, ევროპა და რუსეთი. გარშემო იყვნენ სხვა შედარებით წვრილი ფეხა დამპყრობლები, ვინ სამეზობლოში ზოგიერთ ცოტა მოშორებით, მაგრამ ზემოთ დასახლებულ სამეშაპთან ისინი სათვალავში მისაღები არ არიან. დღეს ახლა 21 საუკუნეა და საქართველოში გაუთევლად ისმის ოხრაკნესა, წივილი, კივილი, ძახილი, რომ თურმე ქართული მიწა იყიდება, რომ ქართველთათვის იგი იკარგება, რომ უცხოელების ხელში ვარდება, რომ შენდება არაბული, ირანული, თურქული, ჩინური, ევროამერიკული სოფლები, დასახლებები და ადგილობრივი მოსახლეობა გალოკილი თითივით რჩება, რის გამოც ასეულ ათასობით ქართველი საზოგადოებრივ მიეშურება. ხოდა, როგორ ფიქრობთ, ყველაზე მეტად ვინ იხლეს ხმას და ვინ იწერს პატრიოტისთვის განკუთვნილ ქულებს? ეს ბატონებო ის ჯამაათია, ის ტიპაჟები ვრცანდებიან, ვინც ოდესღაც შევარდნაძის პირად მის კუთვნილ მისი უშუალო მითითება სიით 92 წელს არჩეულ პარლამენტში სწუცა თავი და სიამოვნებით მოგუჩდა. მოკლედ რომ ვთქვა, იმ მართლაც საკრებულოში რომ მოიხსენიე წეღანა პარლამენტად, კაციშვილი ვერ შედგამდა ფერსტუ ეროვნული ხელისუფლების წინააღმდეგ მოწყობილ გადატრიალებაში, ამა თუ კარგად მონაწილეობა არ ჰქონდა მიღებული. შევარდნაძე პიროვნება, რომელსაც საქართველოს ისტორიაში არ აკავს ბადალი მოღალატა შორის, ჩვენ ხელმძღვანელ სტრატეგიულ ბრძოლამიჭების სპეციალურ დავალება მართლაც გადაჭარბებით და პირნათლად აღასრულა საქართველო მსოფლიო ერების შერწყმის საექსპერიმენტო ლაბორატორიად აქცია. მოზალადე სამხედრო საბჭოს მემკვიდრე უკვე არაკანონიერ პრეზიდენტმა შევარდნაძე მის ფეხის მტვერ უთავმოყოლებო მოღალატ სიგუასთან ერთად სამხედრო გადატრიალების შემდეგ შემდგომი აღორძინების გამო მიწათა კერძო საკუთრებაში გადაცემას მიიღო ხელი. ამ უცხო სახელმწიფოს მიერ დაქირავებულ ორმა მარიონეტმა მიწის პრივატიზაცია ქართველ ხალხზე ზრუნვით ახსნა და თან ხაზი გამოსვა. ზოგად გამსახურდიას, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ბუშის ხმამაღალი შეყვირებით მსოფლიო დინების საწინააღმდეგოდ მიცურავდა, ამავე დროს დიქტატორი, უზურპატორიც იყო, თვით მიწაც კი არ ემეტებოდა საკუთარი ხალხისთვის და ჩვენ ვართ ის ხელისუფლება, ვინც თქვენზე ამერიდან იზრუნებსო. ახლა თვალსაჩინოებისათვის ვნახოთ, საქართველოს რესპუბლიკის კანონიერი პრეზიდენტი გამსახურდია მიწის საკითხის გადაწყვეტას როგორ აპირებდა. საამისოდ წარმოგიდგენთ, ჯერ კიდევ 1990 წლის 14 ნოემბერს გამართული უზენაესი საბჭოს სტუმრობა წარმოთქვლი მის სიტყვას. საბჭოთა პერიოდში საქართველო ოფიციალურად გამოცხადდა ეროვნებათა შერწყმისა და დიფუზიის ლაბორატორიად, რასაც ჰქონდა
ერთადერთი მიზანი ქართველი ერის სრული ასიმილაცია მეზობელი ერების ხელოვნურად დამყარებული დემოგრაფიული ექსპანსიის გზით. ამის ის ხდებოდა ბიუროკრატიული აპარატის კორუფციაზე თვალის დახუჭვა, რის შედეგადაც უკანასკნელ წლებში საქართველოს მთელი რაიონებში არაქართველი მოსახლეობის ხელში აღმოჩნდა ათასობით ჰექტარის საუკეთესო სავარგულები, ქართველი ერის ამგვარი შევიწროება, დისკრიმინაცია საკუთარ მიწა-წყალზე და უცხო ერების პრივილეგირება უნდა ჩაითვალოს საერთაშორისო დანაშაულად. საჭირო შემოღება მიწის კანონისა, რაც აუცილებლად უნდა მოყვეს საქართველოს მოქალაქეობის სტატუსის შემოღებას. ამ კანონის საფუძველზე საქართველოს მოქალაქეებს უნდა გადაეცეთ მიწა კერძო მფლობელობაში გასხვისების უფლების გარეშე. გარდა ამისა, აქვე გავგეცნობთ ძველად გამსახურდიას ერთ-ერთ ინტერვიუს, რომელიც მან მისცა თურქეთის ყველაზე გავლენიან ცენტრალურ გაზეთს, თურქიას რედაქტორს ბილალ ქოჩაკს, 91 წლის 30 მაისს. კითხვა: ბატონო პრეზიდენტო, რას გვიტყვით უცხოური კაპიტალდაბანდებების შესახებ? პასუხი: რასაკვირველია, უცხოური ინვესტიციებს ფართოდ გაუღებთ კარს, ცხადია გარკვეული საიმედოობის გარანტიით, სახელმწიფო კონტროლის შენარჩუნებით. კითხვა: მსოფლიოში ორი სისტემაა, კაპიტალისტური და სოციალისტური, რომელიც აძლევთ უპირატესობას? პასუხი: ჩვენი მიზანია ამაღორძინოთ კაპიტალისტური წყობილება, ოღონდ სახელმწიფოს გარკვეული კონტროლის შენარჩუნებით. და კიდევ ერთი ინტერვიუ, რომელიც დაბეჭდილია საქართველოს რესპუბლიკაში 211-91 წელი, 30 ოქტომბერი. კორესპონდენტს კითხვა: ბატონო პრეზიდენტო, რა მოუტანა თავისუფლების ერთმა წელიწადმა საქართველოს? ზვიადი: გაუქმდა კომპარტია, შეწყდა ქართველი ჭაბუკების რუსეთში არმიაში გაგზავნა და ქართული მიწების გაყიდვა განიავება. მაშასადამე, ზვიად გამსახურდია და მისი მთავრობა სოფლიოს დასანახად და გასაგონად აპირებდა პირველი მიწის კანონის შემოღებას, რომელიც შეწყვეტდა ქართული მიწების გაყიდვა განიავებას. მეორე: საქართველოს მოქალაქეების მიწა გადაეცემოდათ კერძო მფლობელობაში ყოველგვარი გასხვისების, ანუ გაყიდვის უფლების გარეშე. ხო, მესამე: უცხოურ კაპიტალს თუ ინვესტიციებს ქვეყანა შემოიტანდა მხოლოდ გარკვეული საიმედოობის გარანტიით, სახელმწიფო კონტროლის შენარჩუნებით. ბატონ ჯამალ, საინტერესოა ერთი ის მინდა კითხო: ისი შენ თუ არა რომ ზვიად გამსახურდია შეაჩერა ჟინვალის სპასაცალის დონის აწევა და გააჩერა დაბალ ნიშნულზე, ეგი ინფორმაცია გაქვთ თუ არა? მე კომისიის წევრი ვიყავი მაგ დროს, ხელმძღვანელი კომისიის ვიყავით გაჩეჩილაძე, ის იყო კიდევ რამდენი გიორგი გაჩეჩილაძე, კივი გაჩეჩილაძე იყო საინტერესო ხალხში, ოღობერიძე მიხეილი, საოცარ პატრიოტი და მწყალსაცემის დიდი იმების წინააღმდეგ იყო. ხო, და ეს როცა იწევდა ნიშნული ამისა, ამ დროს მოიყო ზვიად გამსახურდიას, სწორედ მოვიდა ამ დროს ხელისუფლებაში და უნდა ეწირა წყალსაცავს 800 მეტრზე. წარმოიდგინეთ ეს რას ნიშნავს და მაინც მიაღწია ეს მაგას. ნუ ანანური და ეს თქვის არ შედო. ხო, დაიტბორა ქვევით სახლები, ბერთა სახლები, შეუძლა წყალი ტაძარს და მთელი ჭალები, სავარგულები წაართვა სოფელს და ეკლესიები ყველაფერი ჩაიძირა. უდროხში შევიდა და დატყურა გუდარა, ეხლა ჯერ ჩიტი თვალში, თვალები როი თვალებს მიადგა პირდაპირეს წყალთან. გველები შევიდნენ სახლებში და ზვიად რომ მოთხარით ეს ჩვენ ეკავით სამი შევედით სასტრაბო გავაკეთოთ კომისია, უთხრა მე ვაბჭებ მაგარგულებასო და გამოიკვლიეთ ეს და უნდა შეჩერდეს. აში რო შემდებოდა თქვენ მაშინა წინააღმდეგი იყავი, მახსოვს და ზვიადი წინააღმდეგი იყო, მაგრამ მაინც მოასწრეს. როგორ მოასწრეს? მოვიდა ის, რა ქვია, შევარდნაძე და იმანაც კი. ოღონდ რა თქმა უნდა, როგორ არ მოასწრეს? მაგრამ მანამდე როგორ არ ვიყავით? ბრძოლა ქონდა განუწყვეტელი ხეობის დატბორვაზე. ეს იყო კატასტროფა, იმიტომ რომ ოზარბაზარი ქალაქი ჩაიძირა, ისტორიული ქალაქი. ჟინვალი ეკლესია მშვენიერი. ჟინვალი ერთი და ორი კი არა, თამარი 24 ციხე იყო. ცნობილია ზურგიანი კოშკები და გიორგი ბრწყინვალეს ქალაქი, ოშოთა გუბარის ჟინვალი ძველი ქალაქი. გადიდა ჩვენ სერავდელი. ხო, ძველი ციხე სტანდარტად იყო და ამას რო ჩაძირავდა, ჩვენ ეს კომისია იყო, ეს ყველაფერი გავაკეთეთ, დასკვნები გავაკეთეთ ამ ეკოლოგიური კუთხით, ეკოლოგიებისგან, ეკლესიის კუთხით, ეკლესიისგან, საპატრიარქოსგან, ძეგლთა დაცვისგან და ყველა დაწერა უარყოფითი დასკვნა.
წარმოუდგენელი არ უნდა შევიდეს ეს ისეთი კომპლექსი ანანურის შენარჩუნებული თავისი შემოგარენი, თავისი ხალხი, თავისი ეთნოკულტურით როგორც ეგრე ამისი ხო და ეს გავაჩერეთ ჩვენ აი ბალტოს გაჩერდა ეს ყველაფერი ხო და მერე ნუ მერე ჩვენი დღეს შევადგენთ ჩამოვიდა და ენერგეტიკული კრიზისი იყო მას უთქვამ სოციალური კრიზისიო ენერგეტიკული ჩვენ არ ვიცით სოფელი თემი პირდაპირ მაშინ როცა ელექტრონი არ იყო საქართველოში რომ ჩამოვიდა ელექტრონი იყიდებოდა საქართველოში იყიდებოდა მაინც ეს ცნობილია ამიტომ მოდი გავაგზავნოთ ახლა ცოტა რა როცა ავედით ერთხელ გვითხრეს დილით მოვიდნენ იქიდან ხალხი ჩვენ ვერ ეკავდნენ ხოლმე მაშინ ეს ხალხო ფრონტი ვიყავით რაღაც ძალები იყო კიდე სხვა და გვითხრეს ხო გამე აი წეს ის დონე და სახლები ჩადილულია წყალში გავიკეთეთ დილით ავედით ანანურში ეს ხალხი შეკრებილი და რა ხდება სახლების კონძულები ვით არის სახლები და შე ტელევიზორები მუშაობდა ესე იყო წყალში შესული გავცეული იყო გავცეული იყო და ესე შეული ამ ტიპის დაცვა მოახდინეს აი ამ ტიპის და მთელი ხეობა დაიტყურა და მოხდა ეკოლოგიური კატასტროფა მერე გესმის სავები მეცხერები ჩამოყარყო და ეხლა ნესტი დაიტყვა ხეობაში სხვა კლიმატია რა თქმა შეცვლილია კლიმატი აი უყური მერე დაცოტა დაგჭა მაგრამ ეროვნული ხელისუფლების დამხობის შემდეგ ყოველივე ზემოთქმული საწინააღმდეგოდ შევარდნაძის იგუამ საზოგადოებრივი ცნობილი საზმოს ანუ მიწაჭამიათა ფარული მიწითებით ქართული მიწა მოარიგა და 100,000-ობით ჰექტარი თითქმის მუქთად შეასყიდა არეულობის დროს გამდიდრებულ პიროვნებებს რომლებიც დღესაც სიამოვნებით აგრძელებენ მის გაყიდვას უცხოელებზე რა თქმა უნდა მიწების გარკვეული მცირე ნაწილი ერგო უბრალო მოქალაქეებსაც რაც ეშმაკური ჩანაფიქრის შენიღმას ემსახურებოდა ხედავთ გლეხობას მიწა ვარგუნეთო მთავარი ის არის რაც მერე მოხდა გაჩანაგებულ, აუხრებულ, ჩამნელებულ, დამშეულ, ანუ სპეციალურად იავარქმნილ ქვეყანაში მიწის ფლობელს არ გააჩნია არც არწყავი წყალი, არც სასუქი, არც სახნავსათესი ტექნიკა, არც მოსავლის სასაგები კომბაინი და არც სათესი მარჩლეული. ადამიანებს ლუკმაპური სათლის აზევნი გაუხდათ, რამაც მოსახლეობა იძულა საკუთარი მიწის ნაკვეთი როგორმე თუნდა ჩალის ფასად გაეყიდათ. ხო, გაეყიდათ, ხო? დღევანდელ ვითარებაში ქართველები სიხარულით რომ შეცქერით მშობლიურ მიწაწყალს სინამდვილეში არც კი ვიცით ეს ყოველივე გაყიდულია თუ არა. არადა სიმართლე დიდი ხნით არასოდეს იმალება. დღეს ნელ-ნელ რათელი შეიქმნა რომ გადამხმარ ველმინდვრებზე თანდათან გაჩნდა ათეულობით ჰექტარზე გადაჭიმული სხვადასხვა ნარგავ ბაღვენახები და პლანტაციები. დიაბატონო ბევრ ჩვენგანს საქართველო ვაჟასი ნიკასი, შალვასი, ღვთისავარისა, მუხრანისა, მთვარისასი, ზევინარისა როგონია, უკვე ჯონისა, ჯორჯისა, ჯეკისა, ჯენიფერისა, ესე იგი აბდულასია, დაყედულია რა, ო, იმას ამბობში. მო, თნათ, თავს დამტყნარი მეხი, ჯანდაბა და დოზანა ჩინოვნიკთა მიერ უკვე თითქმის ტრადიციად ნაკცები გამოცდილება, ყალებში, ორშაურად, აბაზად, ათეთრად, ჰაი-ჰაი, ცირეოდენ ზვირად ერთლარად ქართული მიწის მამათა დაჭირდება. ასაგებია, კი ბატონო. აი, აი აქ მომთავრეთ დაი. ამერიკა, რუსეთი და საქართველო, რომელიც ხო, ეხლა ხდება ამ წუთს. ეხლა ქართველთა თავზე დატრიალებული უბედურება უცხოეთია და 100,000-ობით ქართველი ჯამში 2 მილიონს რომ აღწევს საზოგადოებრივ მუსამსახურეთ მოჯამაგირეობაში ან და ტვინებზე მონადირეთა ბანაკებში. მეორე მხრივ, თითქმის აღსრულებულია დამახცევარ შევარდნაძის მიერ საზოგადოებრივ სტრატეგიულ პარტნიორთა ნატრა საქართველოს სოფლიო ეროვნებათა შერწყმათქვების საექსპერიმენტო ლაბორატორია კი აღარა უკვე ჩამოყალიბებული ფეხზე ძლიერად დგომი ლაბორატორია სადაც უცხოელები გამალებით იძენენ მიწაწყალს ისაკუთრებენ სამართლებრივად ჭალებში სახლდებიან კომპაქტურად აშენებენ სოფლებს დაბებს სულმალე დაარსებენ ქალაქებს რაიონებს, მხარეებს და ქართველი ახალგაზრდობა კი არმაფრენით განაგრძობს სპეციალურად მოსახლეობის ადგილებიდან ასახლების მიზნით გამოგონილ ეგრეთ წოდებულ გრინ კარტის გათამაშებაში მონაწილეობას. რათა აიყარონ, გაიხვეწონ უცხოეთში და სანამ ცოცხალი იქნებიან, იცხოვრონ იმედით, ფულს ვიშოვნი, ბოლოს და ბოლოს დაბრუნდები საქართველოშიო სამწუხაროდ. ის არ დაბრუნდება ან არა, სამაგიეროდ შვილები თუ შვილიშვილები სამუდამოდ 9000 კითა ქვეყნის მოქალაქეებად დარჩებიან და მათ ადგილზე უკვე ყოფილ სამშობლოში სხვაგანები ვირდება. აქვე შემიძლია მოიყვანონ
დიდი პოეტის მუხრან მაჭავარიანის ორიოდე ფრაზა ვახტანგის ადგილს იჭერს ხეჩუა, ვეცლება ქართული თვალდახელჩუა. ასე დამრიგად ნება ნება ნელ-ნელა, მაგრამ მიზანი მართულად ხარდება მსოფლიო ახალი წესრიგი, ერთიანი სახელმწიფო, სადაც ნებისმიერი ეროვნების არსებობა მიწაწყლიანად, დედაბუდიანად ჯერ ზღაპრად იქცევა, მერე კი უსასრულოდ დავიწყება. კი ბატონო, შესანიშნავია სწორია. ერთი წუთ ერი რა არის? ერი არის მიწის მონაკვეთი, სადაც ცხოვრობს ხალხი. მოცემული ერი, თუ მიწა არ აქვს, სად უნდა იცხოვრო? ესე იგი, უმიწოდები არ არსებობს. თუ კი შენ მიწას ხელსაჭი აღმოჩნდა, მაშინ შენ არავინ აღარ ხარ მაშინ, ხო? ეს ნიშნავს, რომ აყრილი ხარ ფაქტობრივად და განდევნილი ხარ. კომბა ჩემო საყვარელო, ჩემო საყვარელო ძმა. ეხლა აი მიწა მესხე ჯავახეთის ფონდზე, მიწა ფონდზე როგორ გამოიყურება ეს? მიწა რომელიც რომ ასოცირდება როგორც მამული, ისე იგი მამა პაპა თან მიწა. იახ. მისი გეოგრაფია, მისი რუკა ფარითა და ხმლით არის შემოსაზღვრული. ფარითა და ხმლით. არ არსებობს გოჯი მიწა ჩემს მხარეში, არ არსებობს ქვა, არ არსებობს ბილიკი, სადაც სისხლი არ არის დაღურული. ესმით, ყოველთვის ვამბობდი და ვამბობ ახლაც, რომ ხმლიანი მტერი ყოველთვის უკეთესია ჯერ ერთი შინაურ მტერზე და მეორე ფულითა და ტკბილის სიტყვით მოსულ მტერზე. სასორჩარეთით მოვლენო ილი ამბობდა და ბილიკი შენოდეთ სასორჩარეთით. ახლა რა ხდებოდა გესმით, რომ იქამდე სანამდის ქართველი კაცი თავის შემეცნებაში, მესხი კაცი, ჯავახი კაცი თავის შემეცნებით და უნდა გამიწყდება, რომ დღესდღეობით თურქეთის ტერიტორიაზე რომ ცხოვრობენ ქართველი ხალხი, ისინი თავიანთი მიწის პატრონები არიან, მათ თავიანთი მიწა-წყალი კარგად აქვთ შემოსაზღვრული და აბა კარგი ბიჭია და ვინმე თურქზე გაათხოვოს ქალიშვილი, ამ თურქი მოიყვანოს. ჩემი გვარის ხალხი მაღრაძეები ცხოვრობენ თურქეთში, ახერხები, პერედაში ახერხები. ჩვენ ნახე რა სწავდივართ. ჯერ ერთი ამ ულამაზესი ქალების უცხოელებზე გათხოვება რა არის? ესე იგი გადაგვარდა ქართველი კაცი. ქართველი კაცი გადაგვარდა და როგორ გალაყდა ამ ქალბატონის აზროვნება, რომ ის ფულს მისთხოვდება და არა მამაკაც. ეხლა არა სამთავრობო ორგანიზაცია რომელიმე ანტისემიტიზმში დაგდებს ეგრევე ბრალს. ბრალს უნდა ისუფლებდეთ. ბრალს ისუფლებდეთ. მე ანტისემიტიზმს ბრალს ისუფლებდა. იმიტომ რომ ეს არის ზუსტად გასაღები ჩვენი ერის გადარჩენისა და გასაღები ჩვენი ერის დასამარებლად. იმიტომ რომ ჩვენ თუ ასე გავაგრძელებთ შობადობა, მაგალითად ჩემს რაიონში, ასპინძის რაიონში 450 კომლიანი სოფელი არსებობს, ხიზაბავრა. აჰა. მე ხიზაბავრაზელი ვცხოვრობ, ისა მაქვს რა ფილა მოთხრობა მაქვს. კი. იქ ერეკლე მეფესთან არის ეს სოფელი დაკავშირებული ასპინძის ომთან. 450 კომლიან სოფელში ერთი 4-5 წლის წინ სამი ბავშვი მივიდა პირველ კლასში. აღარ არის. ესე იგი, ჩემ სოფელში 3-4 ბავშვი არის ახლა პირველ კლასში. ჩემი ძმისშვილი ძლივს გავაჩერე იქ, რომ გაჩერებულიყო და ხვეწნიან მოდარით და იმასაც ხელის აკლება უნდა, რომ აფრინდეს იქიდან და წამოვიდეს. და ჩვენ ახლა რა არის ისიც, რომ უნდა ელაპარაკოს სხვა ენაზე, როგორც ეთქობა. ჩვენ მთის კომისიის ერთ-ერთი შეკრება რომ ჰქონდა და იქ ეს 20 მილიონი წელიწადში, 20 მილიონი რომ ახსენეთ, აი ამ მთის სოფლების გადასარჩენად წელიწადში 20 მილიონი რომ დაიხარჯოს, ზუსტად ერთი სოფელი აღდგება თავიდან ბოლომდე. 2 მილიონი დაიხარჯოს თავიდან ბოლომდე, აღდგება თავისი ინფრასტრუქტურა, თავისი ყველა. ესე იგი ერთ 100
რა ქვია სააშენებს გამართავს და ჩაასახლებს ადამიანებს და მე პირველი ასეთი სწინადადებით შემოვედი რომ მა არავის არ უნდა მისცე ის ფული უნდა მისცე დედაკაცს დედაკაცს რომელი დედაკაციც გააჩენს შვილს და ის ცხოვრებს დაუშვათ მთის სოფელში მას მიეცეს $5,000 ყოველ გაჩენილ შვილზე და $1,000 და 1000 ლარი ყოველ შაქნელმა თავის საქმე უნდა ქოს მე ის ქალი გაგატეთებინებს შენ გზასაც სავადყოფოსაც სკოლასაც ბიბლიოთეკასაც ყველაფერსაც ესე იგი რა არის ცირო შობადობა ხო უნდა აწიოთ ბელორუსიამ მიაღწია იმასო რომ ყოველ შობადობაზე ფულს აძლევს შობეთს ბასურიც ხავს ფულს რომ გაიზრდება ის ფული 5000 იქცევა 18-20000 ბანკში საკაცებია როგორც არა ბანკში უიცხავენ რომ მე რო გახდება 18 წლის მან გამოიტანოს და მოიხმაროს როგორც სტუდენტმა როგორც ახალშექმნილ ოჯახებს აქცევენ ყურადღებას და აძლევენ დიდ ფულს კრედიტებს აძლევენ იმის გარეშე რა ქვია გადასახად პროცენტის გარეშე და ჩვენ რა დაგვემართ ეს 20 მილიონი ყოველ წელიწადს რო იხარჯება ამ თვისთვის რატო შეიძლება თვის პოლიტიკას ჩვენ ეხლა ვზივართ ხოლმე ეს ფონდი ხო დიდი ბრძოლით მოიპოვა დიდი ბრძოლით მაგის მომგილერო ავაზი 1000 სტატია ნატერიო ხომ დაიგის იმედი რომ ეს ეთნოკულტურული პროექტები ჩვენი სათემო პროექტები მოსახლეობის დაბრუნების ერთი ოჯახი. ახლა წეხან ბატონი ჯემალი ამბობდა რომ ყველა ქართველს კაცს ადანაშაულებსო. იცი გარდა იმისა რომ უნებლიეთ ეს დალოცვილი ქართველი კაცი მტერი ხდება თავისი მამულისა. უნებლიეთ ხდება მტერი როცა რომ მამულს პირის თავისი მამა პაპის საკლავს პირის კაცო აიძულებენ თქო აი აძულება ვინარმა იძულებდა რომ დაეტოვებინა მესკეთი მაგრამ ვერ გაიძულეს რომ დაგეტოვებინა მესკეთი ვერ გაიძულეს ყოველდღე ხმალი გვედო კისერზე სახლიდან გასული სოფლიდან გასული წისქვილში გასული ადამიანი დაბრუნდებოდა თუ არ დაბრუნდებოდა არავინ არ იცოდა მაგრამ მომისმინე ახლა მაგას ვაგეუბნები. მოვიდა კომუნისტური წყობა, ხო? და რა ქნეს, იცი? ზედაც მოგინა ჩამოგვასახლეს ნაკალაკებში და იქ საფლავები თავიანთი ალალი მამაპაპის საფლავებზე მარილი ყარეს. რომ საქონლისთვის ეჭვიათ, კოლმეურნეობის საქონლისთვის ეჭვიათ. ბოსელი აშენეს და ის სოფლის სახლები, რომელიც დარჩენილი იყო იმ სოფლის დაანგრიეს ის სახლები, კაცო, კაცი ადიოდა ცხოვრობდა. აცო შეიძლება საკლებებს აკეთებდნენ ეკლესიები არაფერი ფერმებს მე ახლა მოთხრობას ვწერ ისაკაძეზე რაიკომის მდივანი იყო ერთ-ერთი რაიკომის მდივანი იყო რომელიც რომ ჟავანდის შემდეგ შევარდნაძემ დატოვა და მე მომსწრევარ ამ მაშინ მე 6 კლასში ვიყავ მამაჩემი და ბეტა ვიყვანა იმ კაცმა გვაჩვენა თუ გერბი წმინდა კოლმეურნეობის თავმჯდომარეს თავსლოფი დაახცხა როგორ განაქვა ცოტა არის რომ აიხედ გამოიხედო რაც ეკლესიიდან რო ქამოხსენი და ბოსელზე დადიო. აი ამ კაცზე მე მოთხრობას ვწერ ახლა ისაკაძეზე ეს დიდი კაცი იყო. პირველაძე იყო თქვენთან კიდე კარგი რაიკომის მდივანი. ასე რომ ადამიანები იყვნენ რომელსაც სინდისი ჰქონდა შემორჩენილი და კაცი არ გამოჩნდა. ყველაზე როგორ იყო იცით რომ საოცარი რაღაცა ხდებოდა. ყველაზე ნაკლებ განვითარებული პირველი ოროსანი იყო მეორე კოლმეურნეობის თავმჯდომარე. თქვენ ამბობთ რომ თქვენთან სკოლა მაინც არის შენობა, ხო? სკოლის შენობა არის, მაგრამ აი ჩემ სოფელში სკოლაში რაჭაში როგორ არის? აღარ არის სკოლის შენობა და აღარც მოსავლები. და სკოლა თუ არ იქნება, ამ სოფელიც აღარ იქნება. რამდენ კომლიანი იყო ეს სოფელი? 950 კომლიანი სოფელი. გადასარე როგორია? ესე იგი, ამაზე დიდი ტრაგედია რა შეიძლება. ბატონმა როინ მეტრეველმა ჩვენმა პრეზიდენტმა აკადემიის მითხრა რომ ერდროსური შენი სოფელიო რაიონულ ცენტრადაც კი იყო ცოტა ხარ. ისეთი სოფელი წარმოგიდგენი რამდენი კომლია? ეხლა როგორც მითხრეს 40 ოჯახი, 50 ოჯახი აზიზანტრებს.
იქ რაცი ხესი მაგრია ზაფხულში ზაფხულში ი ჩამოდია ხალხი პრავლდება მაგრამ იქ მაცხოვრებელი მე გეტყვით ერთი რა მაინტერესებს აი თავისუფალი გასვლის საგზურები ახლა რა ატეხილია რომ აი შეგზურდავენ და გასამჩირებენ აი ამ საგზურებს გახსნა მომ კარი გახსნა ქართველიერი გაიყვანა თავისი და მეცაც ისე რომ ჩაკეტონ ისე რომ საერთოდ არ გაწოვებს შენინებით შენინებით ქართველი ერი ნოსტალგია ჭი ვინ გავიდოდა ძალად საკუთარი მიწიდან თავისინებით ძალად ყრიდა ძალად მიყავდა თემბურლინგებს და შაჰბაზებს ამათხანებს და ეხლა გარბინა გასლებაზე არის ხედავ როგორი პიროვნების სიტუაციას რომ აქეთ გეხვეწები რომ გამიშიო როცა დავიზები გვინდა ჩვენ იყოს ეს დასაქცირებული აი ხა წები მე ჯემაც ნახეშე ესე იგი დაასაქცირო მთელი ერი რა რომ აეკრძალოს გასვლა რა თქვი და ჩვენი გასვლა დასაქცირებული არ ვიყავით ზიად გასახურია რომ გამოაცხადოს ტერორისტად ესე იგი 87% მისი მოსახლეობის ტერორისტი ვიყავით ჩვენ აბა ერი ერი მთელი ერი 87 და ტერორისტები უნდა განადგურდნენ ასეთი და ფაქტიურად სანქცია გასცეს ხო თელი ჩვენი ერის განადგურებას ფაქტობრივად ეგრე იყო კი ესე იგი საინტერესო მოვლენა არის ეს ეს ვიცი ერთი პატარა მომენტს გეტყვით ახლა აი მივახლოდით ხოლმე ჩვენ 30-იან წლებში მოგზაური იყო გერმანელი არაბოდიში ამერიკელი მე მგონია გრეიფილდი თუ არ ვცდები მოიარა საქართველოს მთიანეთი იცერდა ფოტოგრაფი იყო და აღმოჩნდა ხევსურეთში ბისოში აღმოჩნდა ეხლა ის მასალა არა გვაქვს ჩვენ თორე ვაჩვენებდით მე დაнахი მაგ რა საინტერესო ის გადაგებული ფოტოებია და მაშინ ჩამოიტანა მან ამერიკული ცათამბჯენების სურათები და ჩვენა ხევსურებს ბისოში იმ სახლებთან ერთად ეს ტერასული სახლები ყველა სახლი ბანიანი იყო შენივრად კოშკებია და გვერდზე და შემოესია ხევსურები ბისოელები ის ბისოლმელი ახო იცით ბისოს მოვიდა ამბავი ბაჟამოვით ნაკოხარი მეხადა ხო და შეხედეს ამ სახლებს და მკითხე მაგრამ როგორია აი ნახეთო ამერიკაო ამათ ჩაფიქრდნენ და უთხრეს რომ არ მოუწევს ჩვენი ეგო მანდ არ ტყეარიო რაღაცა ის არისო კედლებიო არც მიწარიო სათხნად სათესად სადიშებთ ამაკითხა და ეგეთი სახლები კი ჩვენ უკეთესი შატელში გვაქვს რა კოშკები ცოტა ჯერებიო ეს არ მოგწონს აი გაიხედე ჩვენი საძოვრებიო ჩვენი ნახნავები და ჩვენი ზიკა ამიმას აი ესეთი მიდგომარი იყოს საკუთარი მიწისადმი საკუთარი თემი გარემოსადმი გესმით სიყვარული თუ ჩვენ მიწის სიყვარული არ დავიბრუნებთ ჩემალ და ჩემო მიწის მსახურნი თუ არ გავხდი თუ მიწის მსახურნი არ იგრძნო ესე იგი არ უნდა იყოს აუცილებელი რომ ან ატომურმა ბომბმა ან რაღაც მონღოლოიდებმა შემოსევა ან რაღაც ახალმა ვირუსმა შეგდენოს და შეყაროს ოფერში არ უნდა იყოს ეს აუცილებელი თორე მე გდრო გება ხედავ ჩვენო შეიძლება იძულებით მოუწიოს ეს გესმით შეცვლა იძულებით მაგრამ თავისინებთ ეს მომზადებული და გქონდეს შენ გარემო ამისთვის გასული საუკუნის 40-იან წლებში ჩემო კობა გასული საუკუნის 40-იან წლებში სოფელმა გადაარჩინა ქალაქი, იმიტომ რომ მთელი პროფესორ მასწავლებლები სოფლებში წავიდნენ, მასწავლებლად და აი იქიდან წამოვიდა მე ის თაობა, რომელმა თაობამაც მე 70-იან წლებში მე არ წავიდი გორდია. როგორი წახვიდოდი მაგ მომცემ მე რაც მე ყოფა და რაღაც სესხი მომცემ, არ საქონელი არა მე. მასწავლებლად მეცავარ და ვიმუშავ. აბა, სიამოვნე ფილოლოგი ვარ და დამთავრებული ვარ დიპლომა ყველაფერი. შეარამე ვერ გახვალ, ატესტაციას ვერ გაივლი. აი, არა, ახლა ატესტაცია. არა, მეგეუნები ვერ გაივლი. დღევანდელი ისეთი ნორმები აქვს და ისეთ რაღაცებს ვიყურო, რომ ის რაც შენ უნდა ილაპარაკო, მაგათთვის არის საიდან არის მე ის უღებელი. საიდან არის? ხოლმე მაგას მომდა. იქიდან არის, აბა საიდან? ცოდინა რომ ატესტაცია, ცოდინა. ვერ გახვალ, რამდენი წიგნის ავტორი ხარ? ევრი. ერთი 15 ხო? 15-10 მაინც ხო? 15-10, მე ვიცი რა 15. ანუ ჩემი მილაგია. ხო და რა ესე იგი 15 წიგნის ავტორი შენ მასწავლებლად არ გაგიშვე. არ ვიბარგე? არ უნდა ქონდეს იმ დასალი. არ ჭალებში არივარგე. თუ არ მეგეუნები. ვერი ვარგე. დღე თუ არი რა ქვია იქადაგე სულ სხვა რაღაცა. ეგრეთ წოდებული, რა ვიცი მე შეიძლება LGBT-ის თუ ირა იქადაგე ეგრევე. ეხლა ვარ გობს ცენტოპატრიოტი, ცენტომწერალი, ცენტომოქალაკე. მედროვე ვარგულს ყველა დროში მაგრამ განსაკუთრებით დღეს არის ამ მედროვეთა დრო იცი
რომ არ ჩანს ერში გზარი გახსნილი ეროვნული კაცისთვის, მოღვაწისთვის, პიროვნებისთვის, რომელიც ვერ ჩაუდგება სათავეში, რომელიც თემ შეუდგება სათავეში. განდერჩენის რო აღიცხოს რა, ვინც ეროვნული ხალხი ვარ. ერთი წუთი მინდა რომ დაწაგო. მე ახლა ამერიკაში ვივდიოდი და ვიზაში შეცდომა იყო და უკან დაუბრუნდი. გერმანიიდან დამაბრუნდეს უკან. საოცარი რამის ფხილველი გავხდი. დაახლოებით 50 ბავში, მეათე კლასელი ბავში ამერიკიდან ბრუნდებოდა, აი გასვლითი პროგრამა რო ბრუნდებოდა, ხო? მე ნახე რატვინები. მე არაფერი არ ვიხავ მათ ფონზე. ისეთი მოაზროვნეები და ბრუნდებოდნენ იქიდან და ამათგან დაახლოებით 1-10% გამოგრანდერებული ძალიან უკვე კარგია, ეტო ცუდი რასაც ამბობ შენ ახლა გამოდი. ესე იგი გაწეული ხყავდა გადასაბირებლად, მე ასე ვთვლი, გადასაბირებლად გაწეული ხყავდი რო ისწავლა უკვე 1 წელიწადი. მან უკვე ის სივრცე შეიცვალა და იმ ფოჩიანი კამპეტის მიძევარი შეიძლება იყოს და ფაქტიურად გამოდის რომ შეიძლება ის ბავში აქ აღარ დარჩა. აი კლინებზე ნადირობა. ესე იგი, ასეთი მოაზროვნე, ასეთი მე გეუბნებით რომ მე არაფერი არ ვიყავი იქ. მათ ფონზე. ისეთი ადამიანები ვნახე, ერთი ბათუმელი ბავშვი ვნახე, ბიჭი ციგნიდან თავი არა იღო და დავჯექით და მთელი დღე ვილაპარაკეთ. 7 საათი იმაში ვიჯექით აეროპორტში. თელი დღე ვილაპარაკე. ეს არის ეთნოკულტურული დივერსია ერზის, ის ზომბირება ერის. აქედან იქით მე გავდასწავლე იმას, რაც სწორედ იმათ ჭირდება. 12000 ბავშვია ბათუმიდან გაყვანილი აჭარიდან. მოვლება. თქვენ ეგ ახალიან მომიხوار. არის ახალი. ირანშიც მიყავდათ ეგრეა თავის დროზე. ყველა წელს მიყავდა კონსტანტინე მირზავ რა გააკეთა, რომელიც გაზარდეს. ბიზანტიაში არ მიყავდათ და იმაში არ მიყავდათ. მამამისი მოყავს. და თავი მოკეთა ორივეს კაცო და დაძდა ინტახცე რომელიც და ეგრე იყო ეგრე შეცვლი ეხლა რა მინდა თქვა მიწაზე რომ ლაპარაკობთ ცნორში ვარ კაცო ჩასული წლის თავზე და ჩემ წინ ორი კაცის ის ჩემი ტოლები არიან რომ შევატყე და აი როგორ ტოლებს ისევე ლაპარაკები ხო და მე ჩემო მეგობარმა მითხრა ისიც ისიც იყო წლის თავი რომ ამა შეიკითხე რამდენ წლისები არიან შემეკითხე რამდენი წლის რამე. ერთმა მიწრა 92 წლისა ვარ, მეორე 93-ის. უგარი გაი. ვერ ბოდიში მომხადე. და შემეკითხე რომ როგორ მიახციეთ აი ეს ჯანმრთელად რო ხარ ღინოსაც აშვამთ. ხიარულობთ კიდეც. და წლის თავზე შეგიძლიათ ილაპარაკო. მიყურა და ჯერ ახსნა უნდა და დააპირა და მიწასთან ახლოა და ემიტოვები ამას. სვისურო მითხრა. ვენახმა იცი რა თქო, ვენახმაო, რა თქვა მეტყინა. გახვალ გამოკვებიო და შემოხვალ შემოკვებიო. აი მიწა ეს არის, მიწა და ვაზი რა არის, მიწა და ვაზი. აი ეს ადამიანები იმიტომ იყვნენ ესეთი ჯაფთელები, ლამაზები და ხაში შესულები, ჭარმადები, იმიტომ იყვნენ რომ ვასთან და მიწასთან აცხ. პაპა ჩემის ცოლი, ესე იგი мама ჩემის დედა ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა. დაახლოებით 27 წელი იყო რომ გარდაიცვალა და სიკვდილის წინ თავის მაზლს უთხრა რომ გაზაფხული იყო მაზლის ფოთოლიო და ჯეჯილი ზამთრის ჯეჯილი ყოველთვის იყო მაზლი შეჯდა ცხენზე და მაზლზე და ტოქში არ იყო ალაგურში ჩავიდა და ახალი ყლორტი მოწყვიტა ისი რა ქვია ვაზის რამოდენიმე აი სუმიცი სიყვარული და მომდის და სუმიცი სიყვარული ამოვიდა ჯეჯილის თავისთავად მისცეს მიართეს ლოგიში ამ კალბატონს გესმით და ეამბორა თავისი დამჭკნარი ტუჩებით მადლობა გადაუხადა ვაზს და ფუცა ესე იგი ჯეჯილს რომ სტომარიცაო და მიცვალებულიცაო თქვენ გამისტუმრეთ რომ მადლობა თქვა და აი იმ ვაზის ფოთლითა და იმ ჯეჯილით დამარხეს. საინტერესო ეგრეა და ჩვენი ისტორია ეგეთია. ჩემო ძვირფასებო დროც გეწოდება საინტერესო საუბარი იყო ჩვენ ბევრი რამე გვსასათქმელი ეს არის წვეთი, ზღვაში წვეთი იმის რაც გვაქვს პროგრამაში გეგმებში ჩანაფიქრი
მომავალი გადაცემა იქნება, იგივე თემის გაგრძელება იქნება ჩვენი ეთნოკულტურული კუთხიდან, ჩვენი მთიულეთიდან, გუდამაყრიდან იქნება გადაცემა დოღი, რომელიც ჩავატარეთ იქ, აგერიყვნენ ჩვენი აკადემიები, კეთევა დედოფლის სახსოვარი დოღი, იქ იყო რიტუალი, გამოსვლები, საუბარ და ძალიან გახარებული დარჩა. ანი ყორტი მოწყვეტა ისე რა ქვია, ვაზის რამოდენი. აი სუმიცი სიყვარული და მომდის და სუმიცი სიყვარული. ამოვიდა ჯეჯილის თავისთავად მისცეს, მიართეს ლოგიში ამ კალბატონს. გესმით და ეამბორა თავისი დამჭკნარი ტუჩებით, მადლობა გადაუხადა. ვაზს ადაფცა ესე იგი, ჯეჯილს რომ სტომარიცაო და მიცვალებულიცაო, თქვენ გამისტუმრეთ, რომ მადლობა თქვა და აი იმ ვაზის ფოთლითა და იმ ჯეჯილით დამარხეს. საინტერესო ეგრია და ჩვენი ისტორია ეგეთია. ჩემოდი ვიფასებო, დროც გეწურება საინტერესო საუბარი იყო, ჩვენ ბევრი რამე გვსასათქმელი, ეს არის წვეთი, ზღვაში წვეთი იმის, რაც გვაქვს პროგრამაში, გეგმებში ჩანაფიქრი. მომავალი გადაცემა იქნება, იგივე თემის გაგრძელება იქნება ჩვენი ეთნოკულტურული კუთხიდან, ჩვენი მთიულეთიდან, გუდამაყრიდან იქნება გადაცემა დოღი, რომელიც ჩავატარეთ იქ, აგერიყვნენ ჩვენი აკადემიები, კეთევა დედოფლის სახსოვარი დოღი, იქ იყო რიტუალი, გამოსვლები, საუბარ და ძალიან გახარებული დარჩა აკადემიის მწერლობით და მათი ჩასვლით იქ და ამ დოღის ჩატარებით. და ამ გადაცემაში მივიღებენ მონაწილეობას კიდევ ვაჟამან ბოშვილი და ერეკლე შონია. და იქნება ძალიან საინტერესო. დიდი მადლობა ყველა ელიტრისთვის, დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს, ჩვენს პედრავს.